საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა გრიგოლ ვაშაძემ თავის მოლდოველ კოლეგას იური ლიანკას მადლობა გადაუხადა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერისთვის და ასევე იმ საგანგებო რეზოლუციის მოწონებისთვის, რომელიც ეუთომ საქართველოს მხარდასაჭერად მიიღო. მხარეებმა შეხვედრაზე ისაუბრეს რეგიონში არსებულ ვითარებაზე და ორ ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესზე. მინისტრებმა აღმოსავლეთ პარტნიორობის ფარგლებში ურთიერთობის განვითარებაზეც ისაუბრეს. ფოკუსირება მოვახდინეთ ორმხრივ ურთიერთობებზე. ჩამოვედით იმისთვის, რომ განვიხილოთ მრავალი წლის განმავლობაში არსებული საერთო პრობლემები, რომელიც ორივე ქვეყანას აწუხებს. მხარს ბუჭერთ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს, იგივე მხარდაჭერას გვიცხადებს საქართველოს. გარდა იმისა, რომ ჩვენ განვიხილეთ ორმხრივ ურთიერთობები, ვისაუბრეთ საქართველოს და მოლდოვას ევროინტეგრაციაზე, სიტუაციაზე რეგიონში, ბატონი მინისტრი და ბატონი პრემიერ-მინისტრის ვიზიტის მთავარი მიზანი არის საქართველოს რეფორმების გამოცდილების შესწავლა.